Ამერიკის შეერთებული შტატების საავიაციო ისტორიის ავიაკონსტრუქტორი, ამერიკის შეერთებული შტატების საინჟინრო აკადემიის საპატიო წევრი, ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული მედლის მფლობელი, ეს გახლავთ რეგალიები და მიღწევები არა ამერიკელი, არამედ ქართველი ავიაკონსტრუქტორის, რომლის შესახებ მოგროვილი უნიკალური მასალა სულ მალე ჩვენს ქვეყანაში გამოიფინა. მეგობრებო, არსებობდა ადამიანი, რომელიც მეოცე საუკუნის დასაწყისში შეერთებულ შტატებში გადაბარგდა და იქ ეხმარებოდა, იქ ასრულებდა ავიაკონსტრუქტორის ფუნქციებს და პრინციპში ქართველის ესეთი ღვაწლი საზღვრებს გარეთ ყოველთვის დასაფასებელია და ამ მასალების შეგროვება საკუთარ თავზე რეჟისორმა რამაზ ბულაშვილმა აიღო. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოხვედით, მეორე რიგში დიდი მადლობა, რომ გადაწყვეტეთ ამ საქმეს ხელი მოგიდოთ. და ბოლოს დილომშვიდობისა რამაზ. რამაზ, ალექსანდრე ქართველიშვილის სახელობის საზოგადოება უკვე არსებობს, ხვალ ეროვნულ მუზეუმთან მემორანდუმი გაფორმდება. მოდი გვიანბე ამ უნიკალური გამოფენის შესახებ, რომელიც საქართველოში მოიწყო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ ალექსანდრე ქართველიშვილის საზოგადოება არსებობს აი აქ საქართველოში, ხოლო ჩვენ, მე და ჩემმა ამერიკელმა პარტნიორებმა დავაარსეთ ალექსანდრე ქართველიშვილის ასოციაცია, რომელთანაც უბრალოდ გეტყვით, რომ მე უკვე 7 წელია ამ საქმეს მოვკიდე ხელი და ზოგს უკვირს ხოლმე, რა ვერი პოვე და ამისთანაო და რა სეძებო და პრინციპში ისიც რა არის, ხო, არ არის მარტივი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ამერიკის შეერთებული შტატები გამხელა ქვეყანაა და ისეთი დიდი ადამიანი როგორც ალექსანდრე ქართველიშვილი იყო, მისი ასე ვთქვათ საქმის რომ მისდევ ადამიანი, ეს არ არის ერთი და ორი ადგილი, ზოგი შეიძლება იყოს კალიფორნიაში, აგერ ორი თვის წინ ახალი მასალები ჩამოვიდა და კალიფორნიაში ვნახეთ, უმეტესობა ნიუ-იორკშია, ვაშინგტონში, დეტროიტში, რა ვიცი, ყველგან აბსოლუტურად საიდან რა უნდა მოუძებნო და მოვიძიო, ეს ამას ჭირდება დრო, ამას ჭირდება კონტაქტები, მოლაპარაკებები, შესაბამისად მინდა აღვნიშნო, რომ მასალის მოძიება სჭირდება მოლაპარაკების წინაშე. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისიც რა არის, ეს მნიშვნელოვანი რაც შეეხება ალექსანდრე ქართველიშვილს, ის არის, რომ მისი ცხოვრება იყო თავიდან ბოლომდე გასაიდუმლოებული, შესაბამისად მასზე ინფორმაცია არ არის უბრალოდ ახ ბიბლიოთეკაში ან სადმე რეესტრში, მოიც ასე ვთქვათ, მე უფრო ხშირად მიწევს ნასასთან ურთიერთობა, სამხედრო საჰაერო ძალებთან, ამერიკის არმიასთან და შემიძლია არაღნიშნო ფასდაუდებელი დახმარება ბატონი რიჩარდ ნორლანდის მხრიდან, რომელიც მითხრა კიდეც, რომ მე ბავშვობაში ვოცნებობდი ფრინავი გამხდარიყავიო და იმით რომ მე შენ გეხმარები, რაღაცით ახლოს მივედი ჩემს ოცნებასთან და აი უდიდესი წვლილი შეიტანა ამ ადამიანმა, რომ აი თურმე დამჭირდება ხოლმე. ეს სულიერ შემთხვევით აღმოაჩინე სახელი და გვარი ბატონი ალექსანდრე ქართველიშვილის აბსოლუტურად სხვა თემაზე წავაწყდი და ძალიან გამიკვირდა, რომ ეს ყველაფერი საქართველოში არ არის ესე პოპულარული. კეთყვით. და მიზეზი რა არის საინტერესო? კეთყვით, ახლა მიზეზი პრინციპში აი ეკრანზე ახლა საბჭოთა კავშირის ეს არის რუკა და ალბათ პირველი. მას შემდეგ ძალიან პირველი მიზეზი ეს არის, იმიტომ რომ მოგახსენებ ძალიან ბევრმა მაყურებელმა არც იცის ალბათ, რომ ალექსანდრე ქართველიშვილის დის შვილი არის ძალიან ცნობილი ქართველი მხატვარი ბატონ დიმიტრი ერისთავი. და აი ბატონ ძიმასთან რო ზივარ ხოლმე და ვსაუბრობ, ხშირად არის რომ რაღაც ახალი მასალა არის რომ ჩამოვიტან, მივდივარ პირველი ბატონ ძიმასთან და ვაჩვენებ და აი პატარა ბავშვი თუხარია, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მას ესმოდა ესეთი დიდი ბიძის ამბავი, იცოდა რამ ხელა საქმეს ემსახურებოდა ბიძამისი, მაგრამ ელემენტარული წერილის გაგზავნაც არ შეეძლო. დადებით გმირად არ იქნებოდა ხმული იმ პერიოდისთვის. ხო, თქვა არც და რო გითხრათ ეხლა რომ რაღაც ამაზე საუბარი არის. ხო, უბრალოდ არ საუბრობდნენ, იმიტომ რომ მისი ცხოვრება იქ იყო გასაიდუმლოებული, ის ნამდვილად არ მოისაზრებოდა რაღაც ქვეყნის მოღალატე და ტრადა რაღაცა, იმიტომ რომ ის საბჭოთა კავშირის დროს არ იყო წასული. საერთოდ საბჭოთა კავშირის დროს რო გაიპარებოდი, მაშინ აღხდებოდა და ეს იმდენად უკვე დიდი ადამიანი იყო, რომ ტრად ნამდვილად არც არავის არ უთქია, მაგრამ რა თქმა უნდა, კავშირი პრაქტიკულად გამორიცხული იყო ოჯახის მასთან. რა მშენს თავად საიდან დაინტერესდი? საიდან მიიღე ინფორმაცია? მე ხშირად მეკითხებიან, კი, სულ მაგას მეკითხებიან, ის რა არის, ბავშვობიდან მიყვარს ყველაფერი რაცაში დაფრინავს. როგორც სულ მაინტერესებდა და განსაკუთრებით მე დავინტერესდი ამ სამხედრო აგენტით ამერიკის შეერთებული შტატების და მაშინ ახლა მე რო პატარა ვიყავით, ჩვენ რო პატარები ვიყავით, მაშინ რო დამეწყო ამაზე ახლა ამერიკის სამხედრო აგენტიაზე,
mama ce mi-a zis că s-a uitat, albăt s-a făcut. Mere, pentru că au izat, de în America și s-a uitat, s-a stau leblat, a i cupe moment să-i mi s-a șoar lebaro, a ce mi-a scurul lui Damek, m-a opile, bine, da, și am trăit, ai amertă, ai tres, orieta se expuse, ai comasos, zebnis dros, ai ce mi-a trăit, s-a uitat, ai goari, că mi se, ai se cu cartelișul, mi-a arătat strajos, da, tot cum e țes, goari, gada, icheta, da, da, asta cartelii. Da, paradoxia, s-o am pe pomeru, că el a sagazit o statie și am document și dat tot romelic, că mi-am avut zei, s-a mohsenie bulia, rogurț, Rusia avea constructorii, guarat cartueli. Nu, italian, deci s-a sacil paradoxia, ma gram, este. Dar ea, hai să-ți avați câte, și am imis mere, practic, luat Alexandre Cartueli și Liga, asta ce mi-a vorbit, s-a luat de tot oaz de din ați lida, trebuie să-mi bednie, rivari, mitru, ai ce mi-a americani partneri, Steve Johnson, este Richard Rubin, este Sașua Levit, Ucoe Chuen, Miwachti, Tima Sușeukmanit, Alexandre Cartuelis, Asociația. Ai interesul, mecinierea, ma gram, trebuie să am suharot, nakalebat și udeliat, sad me moidion informația, igiuet televizit migon informația, amitom, ratomic neba este gama pena o precedent, am gama pena za igneba. Carda imi s-a rog, cartul ești ulis, unicaluri, asept cu atât, niftebi, misi helit tahazuli, nahazebi, misi iradi niftebi, kneba, mase ara erti stati, ai kneba. Cioen guinda, ro, am gama pe naze, i cos americi și ertebuli, state bidan, am ogebuli, tuim prinavi, romeze, cu mușa opt, gama pe naze, mep iradat mac, avșiri, nasa, schemzvane, loba standa, ehamim dinare, osmola parake, bebilo, nasa ceaiertos, rogorț, ასეთ ვთქვათ, მხარდამ ჭერი და ნასამ წარმოადგინოს, ასე ვთქვათ, თავისი კუთხე. Ანუ მე მინდა, რომ ქართველი მნახველი, რომ შევა მუზეუმში, ეს არ იყოს უბრალოდ იქ რაღაც დაათვალი, რომ ჩავიარე რა კარგი იყო. ხო, არა, იქ უნდა იქნება გაუჩინოს სული. ბევრი მონიტორები იქნება, სადაც იქნება სხვადასხვა ეპოქის ვიდეო მასალა, კინო მასალა, იქ შეიძლება ინტერაქტიული დაუშვათ იქ touchscreen-ი ქართულად როგორ არის ხო? ბავშვებს შეიძლება თვითონ მოიძიონ ინფორმაცია, თვითონ ისწავლონ, თვითონ შეხედონ რა ხდება. შესაბამისად რამდენხანს გასწას ეს გამოფენა და ახლა? იცით რა, ჩვენ ხო ამაზე ზუსტად არავარ შეთანხმებული, რამოდენიმე თვე რო იქნება ეს ნამდვილად ვიცი. და აი სხვათაშორის ხვალ პირველ საათზე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც მემორანდუმი ასოციაცია და ბატონო ეროვნული მუზეუმი მოვაწერთ ხელს მემორანდუმზე რომელიც დაუშვათ საფუძვლად დაედება აი ამ გამოფენას. ძალიან დიდი მადლობა ნოემბერს ველოდები. მნიშვნელოვანი მოვლენის გამო და ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვანდე ეს ინფორმაცია. მადლობა ინტერიერის მე